მოგესალმებით სულხან საბაურბელიანის სასწავლო უნივერსიტეტიდან. დღეს 2 აპრილია და 2007 წლიდან გაიროს გენერალურმა ასამბლეამ აუტიზმის შესახებ ინფორმაციის გავრცელების საერთაშორისო დღეთ აქცია. სუხასაბაურბელიანის სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტებმა გადაწყვიტეთ ჩვენი მცირეოდენი წვლილი შევიტანოთ აუტიზმის შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაში. ინიციატივა განპირობებულია აუტიზმის შემთხვევათა მაღალი სიხშირის დიდ მთელ მსოფლიოში, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ათობით მილიონ შემთხვევას უტოლდება. რა არის აუტიზმი? აუტიზმი ეს არის აბრევიატურა, რომელიც შემდეგნაირად იშენდება. Always, ყოველთვის, unique, უნიკალური, totally, სრულიად, interesting, საინტერესო, sometimes, ხანდახან, mysterious, მისტიური. ყოველთვის უნიკალური, სრულიად საინტერესო, ზოგჯერ მისტიური. ტერმინ აუტიზმს უცნაური ისტორია აქვს. ის შეიქმნა ფსიქიატრის იუნჯ ბლეიერის მიერ 1911 წელს, იმის აღსაწერად, თუ რას მიიჩნევდა სიზოფრენიის ერთ-ერთ მთავარ სიმპტომად, რაც საზოგადოებისგან განდგომა იყო. იგი მიიჩნევდა, რომ აუტიზმი, რაც სიტყვას თუ საკუთარ თავის შეპყრობას ნიშნავს, საუკეთესოდ აღწერდა მინდიფერენტულობას, რაც მის მრავალ პაციენტს აღენიშნებოდა. საუკეთესო შესაბამებობდა იმას, რის მოწმენიც ბავშვების მკურნალობისას გახდება. შიზოფრენული პაციენტებისგან განსხვავებით, აუტიზმის დაავადებული ბავშვები არ ამჟღავნებენ პიროვნულ დეზინტეგრაციას და არ იქნება ფსიქოდურობის. ზოგიერთ ადამიანს მაღალფუნქციური აუტიზმი, ზოგს კი ასპერგერის სინდრომის დიაგნოზს უსვამენ. რა განსხვავებაა მათ შორის? ორივე მათგანი მაღალფუნქციური აუტიზმის და ასპერგერის სინდრომის აუტიზმის სპექტრში შედის. მათ შორის მთავარი განსხვავება ენობრივ განვითარებაში მდგომარეობს. როგორ აღიქვამენ აუტიზმის მქონე ადამიანების სამყაროს? აუტიზმის მქონე ადამიანები ამბობენ, რომ სამყარო მათთვის ხალხის ადგილებისა და მოვლენების გროვა, რომლის ასაქმელადაც იბრძვიან და რამაც შეიძლება დიდად აღელოს ისინი. სამი სახის პრობლემა, რომელიც ყველა აუტიზმის მქონე ადამიანს აწუხებს და ზოგჯერ უარესობათა ტრიადად მოიხსენიება, ესენია: საზოგადოებასთან ურთიერთობის პრობლემები, აუტიზმის მქონე ხალხს ვერბალურ და არავერბალურ მეტყველებასთან დაკავშირებით ამ პრობლემები. საზოგადოებასთან კავშირის დამყარების ინტეგრაციის პრობლემა. საზოგადოებასთან კავშირის დამყარების პრობლემა ნიშნავს იმას, რომ აუტიზმის დაავადებულებს უჭირთ მეგობრების შეძენა. ზოგიერთს შეიძლება ჰქონდეს ამ სურვილი, მაგრამ არ იცოდეს, როგორ მოახერხოს ეს. საზოგადოებრივი წარმოსახვის პრობლემა, საზოგადოებრივი წარმოსახვის უნარი, საშუალებას გვაძლევს და გავიგოთ და ვიწინასწარმეტყველოთ სხვების საქციები, ფარული იდეები და წარმოვიდგინოთ ყოველდღიური ცხოვრებისაგან განსხვავებული სიტუაციები. ძალიან უძნელდებათ ამ საერთოდ არ გამოვიდეთ. შესაძლოა აუტიზმის გამოცნობა გაგიჭირდეთ, რადგან ამ დაავადების მქონე ხალხი უნარად სულაც არ გამოიყურება. აუტიზმის მქონე ბავშვების მშობლები ხშირად ამბობენ, რომ სხვა ადამიანები ჩვეულებრივ ფიქრობენ, რომ მათი შვილი ახირებული ბავშვია, მაშინ როდესაც მოზარდები აღმოაჩენენ, რომ მათი გაგება უჭირთ. რა არის აუტიზმის მახასიათებლები? აუტიზმით დაავადებულ ადამიანს შეიძლება აღენიშნოს დიდი სიყვარული, მაგალითად ერთი ახალგაზრდა პიროვნება დღეს წირვას ესწრებოდა ხოლმე ტაქსის აიფონს და კარი პროგრამით მივიდა და აკაკუნებდა და აკაკუნებდა და შედიოდა. ერთ დღეს კარი მანამდე გაიღო, სანამ დააკაკუნება და დაუვიღაც გამოვიდა და ღია კარში შესულცნა ცოტის უკან დაბრუნდა და შეული მოქმედება გაიმეორა. მომატებული მგრძნობელობა. აუტიზმით დაავადებულებს შეიძლება მომატებული მგრძნობელობა აღენიშნებოდეთ და მათ შეიძლება თავი იჩინოს ერთი ან რამდენიმე გრძნობის მხედველობის, სმენის, ყნოსვის, შეხების ან გემოს შეგრძნების მხრივ. პიროვნების შეგრძნებები ან ძალიან მძაფრია, ან არა. განსაკუთრებული ინტერესები. ბევრ აუტიზმის დაავადებულს აქვს განსაკუთრებული ინტერესი რაღაცის მიმართ. ხშირ შემთხვევაში ძალიან ადრეული ასაკიდან. ზოგჯერ შეიძლება აუტიზმის მქონე ადამიანი უცნაური რამითაც დაინტერესდეს. ერთ-ერთ მათგანს ნაგვის შეგროვება ეტაცებდა, რაც ნაგვის გადამუშავებას და გარემოს დაცვის საკითხებს შეეხება. შემეცნების დაგვეთებული უნარი აუტიზმით დაავადებულ ადამიანებს სამყაროს შეცნობისა და მათთან ადაპტირების პრობლემები აღენიშნებს. ვის ემართება აუტიზმი? ყველა ეროვნებისა და კულტურის, რელიგიისა და საზოგადოების ადამიანს შეიძლება ჰქონდეს აუტიზმი, თუმცა ეს დაავადება მამაკაცებს უფრო ხშირად ემართება. ეს მდგომარეობა მთელი ცხოვრების მანძილზე გრძელდება. აუტიზმის მქონე ბავშვები აუტიზმის მქონე მოზარდები ხდებიან. მიზეზები და სამკურნალო საშუალებები. აუტიზმის გამოწვევის ზუსტი მიზეზი დადგენას ჯერ კიდევ ცდილობენ. თუმცა კვლევების მიხედვით დადგენილია, რომ გენეტიკურმა და გარემო ფაქტორებმა ერთად შეიძლება ტვინის განვითარების ცვლილება გამოიწვიოს. აუტიზმი ადამიანის აღზრდიდან საზოგადოებრივი მდგომარეობიდან არ გამომდინარეობს და თავად პიროვნებაც ვერ იქნება ამის გამომწვევი. არსებობს თუ არა წამალი?
ამჟამად წამალი არ არსებობს, თუმცა არსებობს ინტერვენციათა მთელი რიგი და სწავლა განათლების მეთოდები, რომლის საშუალებითაც ადამიანის დახმარება შესაძლებელია. დიაგნოზი აუტიზმის ოფიციალური დადასტურება არის, ჩვეულებრივ პროფესიონალი ექიმი, პედიატრი, ნევროლოგი ან ფსიქიატრი აკეთებს. დიაგნოზი აუცილებელია ორი რამის გამო. პირველი, ის ახმარება აუტიზმის მქონე ადამიანებს და მათ ოჯახებს გააცნობიონ, რომ შეიძლება პრობლემები შეექმნათ და როგორ უნდა გაუმკლავდნენ მათ. მეორე, საშუალებას აძლევს ხალხს ხელი მიუწვდებოდეთ მომსახურებასა და დახმარებაზე. აუტიზმის გარშემო არსებობს უამრავი მითი და რეალობა. მითებია მაგალითად. აუტიზმი გონებრივი განვითარების პრობლემაა და ამიტომაც აუტიზმის მქონე ბავშვები ვერ სწავლობენ. აუტიზმი არასწორი აფსიდის შედეგია. აუტიზმის მქონე ადამიანებს არ აქვთ ჩვეულებრივი და ემოციები, არ ანტერესებს სხვა ადამიანები და მათი ემოციები და ვერც მათთან ურთიერთობები. აუტიზმის მქონე ადამიანები ხოლმე განსაკუთრებულ მომენტებს. აუტიზმის მქონე ბავშვები არ ლაპარაკობენ. არსამუშავებს მიერ წამალი, რომელიც გამოყენოს აუტიზმის მქონე ბავშვებს და თქვენი ოჯახის ცხოვრებაც ჩვეულებრივ კალათბურთს დაუბრუნდება. რაც შეეხება რეალობას, უამრავი მშობელი და ათასობით კვლევა დაგვიდასტურებს განსხვავებულ მოსაზრებას აუტიზმის მქონე ადამიანების სასწავლის უნარის შესახებ. 1850 წლამდე არსებობდა მოსაზრება მშობლების დანაშაულის შესახებ. თითქოს მათ სიყვარულს და მზრუნველობას მოკრებული ბავშვებს უვითარდებოდათ აუტიზმი. რეალურად კი აუტიზმი ნეიროგანვითარებითი განხვევა არის და არ არის დამოკიდებული მშობლების ქცევაზე. მშობლებმა გაცილებით მეტი იციან თავიანთ შვილზე. კარგად ისწავლეს მას და ამიტომ ზოგჯერ ექიმის ლოდინის ტაქტიკა მხოლოდ დროის დაკარგვა და ინტერვენციის დაგვიანება. აუტიზმის მქონე ადამიანი შეიგნობს ისევე როგორც სხვა და მას შეუძლია სხვისი თანაგრძნობა, ოღონდ მისი ემოცია, ქცევა და გამოხატვის უნარი განსხვავდება. მშობლებმა არ უნდა უარყონ შვილის აუტიზმი. რეალობა არის ის, რომ ეს დაავადება ბავშვს აქვს, არის მისი ნაწილი, არის თქვენი და თქვენი ოჯახის ნაწილი. ამიტომაც არის თქვენი ბავშვი გამორჩეული და უნიკალური. თქვენის უნდა მიიღოთ ისეთი, როგორიც არის, თუმცა მკურნალობა და დახმარება არ უნდა შეწყვეტოთ. გახსოვდეთ, აუტიზმი არ არის თქვენი მტერი. ყოველ ჩვენგანს აქვს ინდივიდუალური თვისებები, ზოგი ჩვენგანი განსხვავებული და კონტაქტური, ზოგი საკუთარ თავში ჩაკეტილი, ასევე აუტიზმის მქონე ბავშვიც. მასაც აქვს თვისებების უნიკალური კომბინაცია და რაც მეტი გვეცოდნება თქვენი შვილის შესახებ, მით მეტად შეძლებთ მისი ქცევისა და სურვილების გაგებას. როდესაც უყურებთ თქვენს ბავშვს, დაინახეთ პიროვნება და არა აუტისტი. ძალიან მნიშვნელოვანია მოიხსნათ აუტიზმი ადრეულ ეტაპზევე. ადრეული დიაგნოსტიკა გარდა ინტერვენციისა, განათლების სწორი დაგეგმვისა და ოჯახის მხარდაჭერის საშუალებას იძლევა. რა დამახასიათებელი ნიშნები აქვს აუტიზმს? ბავშვები არ იყურებიან სახელზე, ასევე მითითებულ მხარეს. თითის გაშერით არ ეთხოვენ სასურველ ნივთს. თავის ემოციებს ნაკლებად გამოხატავს მზერით, სხეულის ჯესტიკულაციით, გამომეტყველებით. არ ან ნაკლებად უზიარებს მშობლებს, სიხარულს, გაოცებას ან სხვა ცნობებს. მეტყველების განვითარება შეფერხებულია ამ ბავშვის ასაკის თანატოლებისაგან განსხვავებული. ზოგჯერ აქვს ეგრეთ წოდებული ექოლალიები, რომლებიც წარმოადგენს გაგონილი ფრაზის მყისიერ ან მოგვიანებით განმეორებას. ექოლალიები გვხვდება ჯანმრთელ ბავშვებს, მაგრამ ხანმოკლე პერიოდით. გამოხატულია ინტერესთა შეზღუდვა, რაც ვლინდება სტერეოტიპული განმეორებადი ქცევები და ცვლილებების მიუღებლობით. 25-30% აუტიზმის სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვები იწყებენ მეტყველებას, შემდეგ აჩერებენ, იწყება რეგრესი 15-24 თვეზე. ხშირად რეგრესს აწერენ სტრესს ან გარემო ფაქტორებს და გვიანდება დიაგნოზი. სამწამი დაწყებული ინტერვენციის შემთხვევები ხშირად ახერხებენ დამოუკიდებელ ცხოვრებას და უმაღლესი განათლების მიღებას. მართვა და მკურნალობის პრინციპები. მკურნალობის პრინციპები და საგანმანათლებლო ინტერვენცია შედგება სხვადასხვა პროგრამებისგან. იგი ეყრდნობა ბავშვის ქცევის ანალიზს, განვითარების სტრატეგიებსა და სტრუქტურირებულ სწავლებას. საგანმანათლებლო ინტერვენცია იწყება, რაც შეიძლება ადრეულ ასაკში დაუყოვნებლივ, როგორც კი დაისმევა აუტიზმის სპექტრი, აშლილობის დიაგნოზი, ვიდრე კონკრეტული აშლილობის ამოცანა მოხდება. ბავშვი ჩართვა ხდება კვირაში 25 საათი, წელიწადში 12 თვე და სისტემატიზირებულად შედგენილი გეგმით, რომელიც ითვალისწინებს ბავშვის განვითარების დონეს და სასწავლის უნარებს. აუტიზმის გამოწვევის მიზეზები ჯერჯერობით უცნობია, მაგრამ არსებობს რამოდენიმე ჰიპოთეზა. გენეტიკური ფაქტორები, მემკვიდრეობა, გარემოს სმავლე ზემოქმედება, ანომალიები თავის ტვინის სხვადასხვა უბნებში. აუცილებელი საქართველოს შეიქმნას აუტიზმის დაავადებულთა დროული გამოვლენის და ეფექტური მკურნალობის სისტემა. და ბოლოს, ზოგიერთი მათგანი მუშაობს პასუხისმგებლო თანამდებობაზე, ურთიერთობს სხვებთან, ქორწინება და ზრდის ბავშვებს. ბევრ მათგანს შეუძლია დააკვირდეს დეტალებს და ქონდეს კონცენტრაციის კარგი უნარი ერთ საქმეზე, რომელიც მის ინტერესების სფეროში შედის. ეს ნიშნავს იმას, რომ ხშირად მათ შეუძლიათ კონკრეტულ სფეროში ძალზედ დიდ წარმატებას მიაღწიონ.
აუტიზმის მქონე ბავშვებს ფაქტების უნარჩვევების და შესაძლებლობების სათვისების განსაკუთრებული უნარი შეიძლება ჰქონდეთ. ადამიანები, ვისაც ეს დაავადება აღინიშნება, ბუთფელოდ გამოირჩევიან და კომუნიკაციის უნარის განვითარების შემთხვევაში საკმაოდ ზუსტ და ღია ინფორმაციას იძლევიან. დამაინც, რაც ყველაზე მთავარია, არ უნდა დაგვაოს ეს, რომ აუტიზმი ეს არ არის სამართლებრივი. ის შეიძლება დაემართოს ნებისმიერ შვილს, თავის მასას. ისინი ყველაზე კეთილები, ყალბები და უწყნარები არიან. ჩვენ თქვენ გვიყვარხართ.